პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილს და რეგიონის გუბერნატორების შეხვედრაზე საკადრო ცვლილებები საკითხი არ განხილულა. ამის შესახებ გუბერნატორებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს. გიორგი კვირიკაშვილმა გუბერნატორებთან დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები განიხილა. შეხვედრა პრემიერსა და რწმუნებულ გუბერნატორებს შორის მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. მხარეებმა ყველა რეგიონის საინვესტიციო პოტენციალი მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები შეაფასეს და მათი განვითარების პერსპექტივა ტიპებზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო გაზიფიცირების სასმელი წყლის ქსელისა და გზების რეაბილიტაციის საკითხსაც. გიორგი კვირიკაშვილი რეგიონებში ახალგაზრდების პრობლემებითაც დაინტერესდა. სამუშაო შეხვედრა იყო, გაესნო პროექტების მიმდინარეობა პერსპექტივებზე და მომავალზე იყო საუბარი. პრიორიტეტები ჯერჯერობით ისევ არის, ასე ვთქვათ, გაზიფიცირების საკითხები, წყლის სისტემების საკითხები და ასე შემდეგ. ის საჭიროებები, რაც მოსახლეობას ყოველდღურად ჭირდება.